Yo, how? ჩემო ტკბილებო. ხედავთ. Yo. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? How, Merry Christmas. როგორ ხართ? 103 ადამიანი მიყურებს. ეს როგორ ირთვება? ოპა. კი ხედავთო. კიდევ აბა, გიომარ სოფო. როგორ ხართ ჩემო ცირფასებო? ა როგორ მიდის თქვენი დღე? ა გამარჯობა დია, ჩემი სილამაზეო. ძალიან დიდი მადლობა. ა მოკლედ მეგობრებო. ესე იგი გველოდება ძალიან საინტერესო კვირა, რადგან ეს კვირა არის ნახევარფინალი. და გადაწყდება ფინალისტების ბედი. და დღევანდელი გადაცემა აუცილებლად უნდა ნახოთ და არ გამოტოვოთ. აუცილებლად მოგიკითხავ მია, არ არის პრობლემა. თქვენი აზრით, ვინ იქნება სამი ფინალისტი? აბა მითხარით. მარი საყვარელო ლიზი, ვა. კომენტარებში დამიწერეთ თქვენი აზრით, ვინ იქნება ის სამი ფინალისტი, ან როგორ ფიქრობთ, ვინ იმსახურებს გადასვლას ფინალში. მეგობრებო. Slow connections მიწერს რატომღაც. ძალიან კარგად გძნობ თავს. Hello sunshine when she goes. ნანანა. თანამ ახალი წელი მოდის. როგორ მომზადებით ახალი წლისთვის? წარმატებები სოფო, უღრმესი მადლობა. ჩემო ძვირფასებო, დღევანდელი გადაცემა არის უმნიშვნელოვანესი. დღევანდელი გადაცემის დასრულებისთანავე დაიწყება ხმის მიცემა. დღევანდელი გადაცემის შემდეგ დაიწყება ხმის მიცემა და ამიტომ აუცილებლად უნდა უყუროთ დღევანდელ გადაცემას. მაკა, ძალიან დიდი მადლობა. სოფი, მიყვა შენი პოზიტივიო დამიწერა. ძალიან მადლობელი ვარ. Ho, მეგობრებო. ახალი წელი მოდის. დღევანდელი გადაცემაც მალე დაიწყება დაახლოებით 11 საათზე. და ამიტომ აუცილებლად უნდა უყუროთ, რადგან გადაცემის დასრულების შემდგომ დაიწყება ხმის მიცემა. თან გადაცემაშივე გაიგებთ რა წესებია ხმის მიცემასთან დაკავშირებით. აი მის ნერვიულობ, მაგრამ ძალიან მიყვარხართ ყველა. მარიამ, ძალიან მნიშვნელოვანია, არამჯერ ამეპირადოთ, რომ აქამდე მოახერხე მოსვლა. როდესაც შემოვედი პროექტში, ანუ არავინ არ მიცნობდა საერთოდ და დღეს ნახეთ უკვე ნახევარ ფინალში ვარ და ამ შაბათს გადაწყდება, ვინ იქნება ფინალში. ლიკა, მადლობა, შენ ხარ საოცარი გოგო და შენ უკვე ფინალში ვარ, შენ პირშაქარ. დეა, მადლობა. ყველას უღრმესი მადლობა, რომ გვიყურებთ, მაგრამ რაც მთავარია, დავინ დღევანდელ გადაცემას უნდა უყუროთ, რადგან დღევანდელი გადაცემის მერე დაიწყება ხმის მიცემა,
ამიტომ ყველანაირად უნდა მოვემზადოთ, ყველანაირად აუცილებლად უნდა ჩაუჭდეთ გადაცემას, ჯერ იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო გადაცემა, მერე მეორე ხმის მიცემის წესები დაიწყება. იაო, თქვენ როგორი გქონიათ, როგორ იქნება ხმის მიცემის წესი? კენი აზრით, მარიამ ქობულაშვილი წარმატებებიო, მადლობა აუცილებლად, გადავცევ ყველას წარმატებებს, გულები მეგობრებო. დავლები მომენატრეთო, სხვათა შორის ჩვენც მოგვენატრე და ანუ შენი აი როგორ გითხრათ ხმავრის რაღაცა ფუს ფუსი მოგვენატრე. I can see you Sofio. Ma. მადლობა. ანას წარმატებებიო, აუცილებლად გადავცემ. Sofo მწე. Mar. დღევანდელი გადაცემა იქნება ძალიან საინტერესო. ხო, გაინტერესებთ როგორ იქნება სიტუაცია სახლში. ახალ-ახალი ამბები გელოდებათ და შესაბამისად ხმის მიცემა დაიწყება გადაცემის დასრულებისთანავე და ამ ხმის მიცემაზე არის დამოკიდებული ვინ გადავა ფინალში და ვინ არა. ლამაზი ხარ სოფიო, შენამხიარულებ მანდაობას. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან აი ჩემ მე უკვე თავს პირადად გამარჯვებულად ვთვლი, იმიტომ რომ დავიმსახურე თქვენი სიყვარული. მოდით ჰეითის და სიძულვის მაგიერ აუცილებლად ერთმანეთს გავუგზავნოთ ყვავილები, ერთმანეთს გავუგზავნოთ გულები, ერთმანეთს გავუგზავნოთ სიყვარული და სიკეთე. არ არის საჭირო ვინმესთან სიძულვით ენით საუბარი. ყოველთვის დავაფიქსიროთ ჩვენი სათქმელი ანუ მშვიდად, მიუხედავად ყველანაირი გარემოებისა. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ესე უცბად ვერ იზავ, დრო სჭირდება რომ ისწავლო, მაგრამ ყველაფერი შესაძლებელია, იმიტომ რომ მე ამის მიჯერა, რაც არ უნდა მოხდეს, ყველაფერი არის შესაძლებელი და უნდა გწამდეს. მიყვარ ხარ ვაიმე სოფო? აა დეა, აა ელენო, აა გადაცემა არ გამოტოვოთ, იმიტომ რომ ხმის მიცემა დაიწყება გადაცემის დასრულებისთანავე. შესაბამისად, მაშინვე უნდა გადაწყდეს თქვენი ფავორიტის ბედი. ნახევარ ფინალისტებს შეგახსენებთ. ეს არის გიორგი პაპავა, თაია, ანა, კახაბერი და მე. მე, კახაბერი, ანა, თაია და გიორგი. შესაბამისად, ამ ხუთეულიდან აირჩევა სამი, ხო? სამი, რომელიც გადავა ფინალში. სამი მონაწილე, რომელიც იქნება პრაიმჰაუსის მეოთხე სეზონის ფინალისტები. ამიტომ თქვენ აუცილებლად უნდა იაქტიუროთ, რომ თქვენი კანდიდატი გადავიდეს ფინალში. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, გულშემატკივარმა გაიღო ძალიან ბევრი, გულშემატკივრის დამსახურება არის ჩვენი ყველა საკყოფნა. მიყვარ ხარ საყვარელო თამამიწერ, ვა ლავიო. ასე რომ თქვენი აქტიურობა ძალიან ბევრს ნიშნავს. შეიძლება გეგონოთ რომ თქვენს როგორ გითხრათ ფავორიტს არ ყავს გულშემატკივარი, მაგრამ ამ დროს ძალიან ბევრი ყავდეს, ან გეგონოთ რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს, მაგრამ ყველა სიმეძე იყოს. არავის სიმეძე არასდროს არ უნდა ვიყოთ და ყოველთვის უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ თვითონ. ასე რომ მაყურებელზე, თქვენზე ძვირფასებო არის დამოკიდებული ვინ იქნება სამი ფინალისტი. მოგესალმებით სოფი, რა ხდება დღეს გადაცემის ბოლოსო? გადაცემის ბოლოს იწყება ხმის მიცემა.
და ადამიანებმა აუცილებლად უნდა დაუჭირონ ხარი მის ფავორიტს, იმიტომ რომ შეიძლება ერთი SMS-ი, ერთი ხმაც კი მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს. დიდი მადლობა ყველას, ყველას გულშემატკივარს მნიშვნელობა არ აქვს. სოფის იქნება ჩემი ანასი თუ სხვის გვიყვარხართ. ძალიან, ძალიან გვიყვარხართ. გკოცნით, არ დაგავიწყდეთ, რა თქმა უნდა, თქვენი გადაცემის ყურება, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის მამოძრავებელი ძალა, რომელიც ამოძრავებს, ანუ აბსოლუტოდ ყველანაირ არჩევას, სიყვარულს, გარემოებას და შესაბამისად ხალხის ძალა არის გადამწყვეტი და ხალხმა უნდა ირჩეს თავისი კანდიდატი, ვინ სურს რომ იყოს ფინალში, შემდეგ უკვე ფინალიდან ფინალისტში რო გადაწყდება, მერე უკვე შეგვიძლია ვინერვიულოთ, ვინ გაიმარჯვებს. ასე რომ ახლა გადავერთოთ ფინალზე, ვინ გადავა. პოზიტიური გოგო ხარო? ძალიან დიდი მადლობა სოფი საყვარელო, საყვარელო. ასე რომ მიხარია ახლა მაგალითად ძალიან კარგი კომენტარები იწერება, ანას ჩემი ხმაო, ყოჩაღ, წარმატებებს ჩემო ლამაზესო, მადლობა. და ძალიან მიხარია რომ არ იწერება ჰეითის კომენტარები, არ იწერება სიძულვილის კომენტარები, იმიტომ რომ სიძულვილი ადამიანს ავნებს შესაბამისად სხვების ვნება, მithuendas თამაშის გამო არ ღირს. პირიქით გავავრცელოთ იუმორი, სიხარული, ბედნიერება, სიყვარული, მithuendas ახალი წელი მოდის. და მაინტერესებს თქვენ ახალ წელს რაც ჩაიფიქრეთ წინა წელს თუ ახტა. ჩემი ახტა. შესაბამისად, ყველას გისურვებთ მრავალ ახალ წელს. Ho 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 ho. როგორც იტყოდნენ, კოცნით ყველას, გეხუტებით და მადლობა რომ გვიყურებთ. ნახვამდის. იმღერე სანადავებში. და ხუცადე გემებსა ლილო. Christei schwabet lemasa oalilo Angelos tagunadi galopsalilo Ieso davadebulalilo Eseda tamtart Nachwandi